მასამ მოყარე მოყრისა ჯნური ხელი ვინმე გაუძლებლად სულთან არამედ როსტევან მეფე ღმისაგან ჯოგი ნადირთა ანგარიში მიუწყდო ჯდა მარტოსა ახეს უცხო მოყმე ვინმე სამ მიუწერს გულა მოსკვნილი ვინმე მესხი მელექსე მე რუსთველისა დამის შოთა რუსთაველი ვეფხის ტყაოსანი ციგნი ავთანდილისა თავის ყმათათანა დაწერა თუ ჩემნო ყმანო გამზრდელნო და ზოგნო ზრდილნო ერთგულნო და მისანდონო ამას ზედა გამოცდილნო თქვენ ჩემისა საწადლისა მიდგომილნო ვითა ჩრდილნო ციგნი ჩემი მოისმინეთ ყოვნო ერთგან შემოხდილნო მიწაცა თქვენი ავთანდილ ისმინეთ გიწერ მერასა თვითვი ფხელითა ჩემი თამა წიგნისა წერასა ცოტასა ხანსა ვარჩიე გაჭრას მასა და მღერასა პურად და საჭმად მივენდევ ჩემსა მშვილსა და წერასა საქმე რამე მიც თავისა ზესადმე გარცსახვეწელი დავყო მარტოდ და ღარიბად ესე წლეული მეწელი გემუდარები ამისთვის ვარ თქვენი შემომხვეწელი მე დამახვედროთ სამეფო მტერთაგან დაულეწელი მე შერმადინ დამიგდია ჩემად კერძად პატრონობდეს სიკვდილსა და სიცოცხლესა სადამდისსა ჩემსას ცნობდეს ყოლთა მზებრ მოგეფინოს ვარც არ ზრდვიდეს არ აჭნობდეს შემცოდესა ყველაკასა ვითაც სვილსა დაადნობდეს თქვენსა იცით გამიზრდია ვითაც ძმა და ვითაც შვილი ამას ასრე მორჩილობდით არის ვითამც ავთანდილი ბუქსა იკრას აქნევინეთ ყოვლი საქმე ჩემგან ქმნილი მე თუ დრომდის არ მოვიდე გლოვა გმართებს არ სიცილი ესე წიგნი გაასრულა წყლიანმა და სიტყვა ნაზმა წელთა ოქრო შემოირტყა საღარიბოდ შეეკაზმა ბრძანა მინდორს შევჯდებიო ლაშქარიცა დაერაზმა მასვე წამსა წამოვიდა შინა ხანი არა დაზმა ბრძანა წადით ყველა კაი აქა მომხრედ არვინ მინა მონებიცა მოიშორვა თავი გაი თავის წინა მარტო გარე შემობრუნდა შამბი შიგან გაირბინა მიწყივ მისაც საგონებლად მისი მკვლელი თინათინა იგი ველი გაირბინა ლაშქართაგან გაეკიდა ვინცა ნახა სულიერმან ანუ ვინცა წაეკიდა ვის მახვილი ვერას ავნებს მისი მკვლელი გაეკიდა მისგან ტვირთი კაეშნისა ტვირთად ვარგა დაეკიდა რა ლაშქართა ინადირეს და პატრონი მოითვალეს იგი პირმზე ვეღარ პოვეს პირი მათი იფერკმთალეს მათსა დიდსა სიხარულსა სიმძიმილი ანაცვალეს ყოლგან რბოდეს საძებარად ვინცა იყოს უცხენმალეს ღმერთი ლომო შენად ნაცვლად სხვასა ვისმცა დანერგვიდეს დარბოდეს და სხვაგნით სხვათა მუამბეთა მოასხმიდეს ვეღარაცნეს მისი საქმე გაიარა აქათ კიდეს მისნის პანი გულ მოკლუნით სრემსაც ხელსა გარდმოყრიდეს შერმადინ ერთგან შეყარნა ხასნი და დიდებულები უჩვენა იგი უსტარი ამბავი მისი თქმულები რა მოისმინეს ყველაი დარჩა გულგანაწყლულები თავსა იცემდეს არიყო გული უცრემლო ულები ყოლთა კადრეს თუცა ყოფა ჩვენ უმისოდ გვეარ მისცა უშენოსა საჯდომი და ტახტი მისი ვინცა მისცა განაღამცა გმორჩილობდით თუ გვიბრძანო რაცა ვისცა იგი მონააპატრონეს ყველაკამან თაყვანისცა რომელმა შექმნა სამყარო მოყარე მოყრისა ჯნური ხელი ვინმე გაუძლებლად სულთან იყო არამედ როსტევან მეფე ღმისაგან ნადირთა ანგარიში მიუწყდო ჯდა მარტოსა ახეს უცხო მოყმე ვინმე სამ მიუწერს გულა მოსკვნილი ვინმე მესხი მელექსე მე რუსთველისა დამის შოთა რუსთაველი ვეფხისტყაოსანი